წლის მთავარი მარკეტინგული მოვლენა Spotlight 2015 ღონისძიება, რომელიც მარკეტინგის სფეროს განვითარებისთვის იმართება. პროექტის მენეჯერი ნინო ახალაია, პაშა ბანკის საზოგადოებასთან ურთიერთობის და მარკეტინგის დეპარტამენტის უფროსი ანანო ქორქია, ბორჯომის PR მენეჯერი ნინო ჩიქოვანი და ACT-ის ხელმძღვანელი გიორგი კალატოზიშვილი სტუმრად საქმიან დილაში. Marketingul sferos ganuitare bismiznit 24 mai tbilisi mashtaburi ghonizdzieba gaimarteba, romelsats kompania Borjomi uke mesame tseli afinansebs. Ghonizdziebis sponsorebi arian aseve ACT da Pasha Banki, romelta zarmadgenlebits moitsve dges studiashi, ra mizans emsakhureba dagigmili ghonizdzieba da vis ekneba mase dasrebis upleba. Spotlightis proektis menedjeri Nino Akhalaia, Pasha Bankis sazgodebasdan urtiertobis da marketingis departamentis uprosi Anano Korkia, Borjomis PR menedjeri Nitsa Cholokashvili arian dges chveni stumrebi. Mogesalmebit ilomshidobis. Pirul rikshi visa obrot ninot când gândauit cot organizie bise mașta buro baze, dar nici nu la baze, mram nici nu la bax, am proiectul gădat ca tul marketing izgan nu tare bistuș. Întâi mai întâi mă gândesc am avut alas, mi-am gândit am avut magura plus. Este cea ni proiecte spotlight, iar is pirul ca tul marketingul organizie ba, romansa analogie ar asta cartvelosi. Cea ni vizat gamut stil profesional labs, cartvel labs, romla bistavi stodnas, da gamut stil labs uziareben, sector colegi. Ეს და ასევე დამწყებ მარკეტერებს. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ პროექტს, ვინაიდან ის ემსახურება ზოგადად ქართული მარკეტინგული სფეროს განვითარებას. აი ამ განათლების გაზიარებით და გამოცდილების გაზიარებით მარკეტერები ერთმანეთს ეხმარებიან, რომ რაღაც ახალი შესძინონ ამ სფეროს. აუ, კომპანია ბორჯომი, რატომ დაინტერესდა ამ პროექტით და რატომ მოდგას ასე? პირველში, იმიტომ რომ ეს საგანმანათლებლო პროექტია, როგორც უკვე მოქმედი მარკეტოლოგებისთვის და PR სპეციალისტებისთვის, ასევე სტუდენტებისთვის და რეალურად საქართველოში არ არსებობდა ასეთი სივრცე, სადაც მოიძიებდი რაიმე ინფორმაციას ამ სფეროში მიმდინარე მოვლენების შესახებ. შეიძლება უცხო მიმდინარე მოვლენების შესახებ ინფორმაცია სხვადასხვა უცხოურ, ასე ვთქვათ, ვებ პორტალებზე მოიძიო, თუმცა აი საქართველოში რა ხდებოდა და აი ამით არის სწორედ ეს პროექტი ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან დიდი მადლობა ნინოს და აკოს ამ სივრცის, ასე ვთქვათ, დამფუძნებლებს. რაც შეეხება თვითონ ამ ღონისძიებას, ძალიან მნიშვნელოვანია, განმეორდები და ვიტყვი, როგორც სტუდენტებისთვის, ასევე მოქმედი მენეჯერებისთვის, აქ ხდება გაზიარება გამოცდილების, ანუ წარმატებული кейსების გაზიარება და ჩვენ როგორც კომპანია, ჩვენი კორპორატიული სოციალური პასუხისგებლობის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება არის განათლება. აქედან გამომდინარე ეს პროექტი სწორედ განათლებას ემსახურება. თან წელს ბორჯომი იუბილარია, ასე ვთქვათ, 125 წლის იუბილე აქვს ბორჯომს და საათ თუ არა აქ, აქაც უნდა ყოფილიყავით აუცილებლად წარმოდგენილი. ბორჯომის პარტნიორი არის პაშა ბანკიც და როგორც ვთქვით, სხვა პროექტებში წაპირებს. სპონსორი არის პაშა ბანკი და სხვა პროექტებს აპირებს, ზოგადად მარკეტინგის განვითარების კუთხით ჩართვა საქართველოში. მაგრამ კონკრეტულად ამ ორგანიზებს ვისაუბროთ ჯერ და შემდეგ უკვე სხვა ორგანიზებებზე, რატომ დაინტერესდა პაშა ბანკი. Ანუ ზოგადად პაშა ბანკი კორპორატიულ საბანკო მსახურებას თავაზობს, მსხვილ საშუალო კომპანიაში შესაბამისად, ანუ ადგილობრივი ეკონომიკის განვითარების კუთხით პირდაპირ, ანუ ფუნქციურად მუშაობს. ასევე მარკეტინგიც, ანუ ჩვენს ცდილობთ ხოლმე ყოველთვის, რომ ყველა ის ღონისძიება, რომელსაც ვასპონსორებთ, რომელსაც ხარს უჭერთ, მიმართული იყოს მაქსიმალურად ან პროფესიონალური ზრდისთვის, განვითარებისთვის, გადადგმული ნაბიჯებისკენ, ან პირდაპირ უშუალოდ ეკონომიკის განვითარებისკენ. მარკეტერი არის ჩვენი ერთ-ერთი ისეთი უსაყვარლესი პარტნიორი ყოველთვის, ანუ იყო აქამდეც და საკმაოდ ისეთ კარგ სურპრიზს გეგმავთ თვითონ Spotlight-ზე, რომელზეც ანუ გადაწყვეტეთ, რომ ასე ჯერ არ გვესაუბრა, მაგრამ აუცილებლად გაგაგებინებთ თქვენს, ძალიან ისეთი სასარგებლო, ანუ რაღაც ისეთი სიახლე იქნება. და ჩვენ ACT-ის ბრენდის განვითარების და PR სამსახურის უფროს გიორგი კალატოზიშვილი უნდა შემოგვიერთდეს ეს ეთერში, თუ არ ვწდები. ჯერ არ არის, თუმცა შემოგვიერთდება და მარკეტინგის მნიშვნელობაზე და ზოგადად მასთან ვისაუბრებთ, თუმცა ნინო, შენ დაგიბრუნდე მინდა. ზოგადად მესამე ტარდება უკვე საქართველოში ეს ღონისძიება, მინდა კითხო, დაინტერესება იყო მზარდი, ანუ ეს ტენდენცია მზარდია, იგივე სპიკერები, წელს 14 სპიკერი იქნება, იქამდე რამდენი სპიკერი იყო და როგორ მიიღო საერთოდ ქართულმა მარკეტინგულმა ბაზარმა ზოგადად ეს ღონისძიება? დღეს წელს მესამედ ვატარებთ Spotlight-ს და დაინტერესება არის მზარდი. ძალიან დიდი გამოხმაურება მოჰყვა პირველივე წლიდან და სწორედ ამიტომ ვაქციეთ ყოველწლიურ ტრადიციად ეს ღონისძიება. სპიკერებს რაც შეეხება, ყოველთვის 14-ია მათი რაოდენობა. ზოგჯერ გვინდა ხოლმე, რომ იმდენი ადამიანი არსებობს საინტერესო, ხო, რომ მეტი იყოს, მაგრამ ფორმატი არ იძლევა საშუალებას 14-იც უკვე, ზოგჯერ ძალიან დიდი ინფორმაცია
informația aris xalme erti dristuis. Magram madloba cartol specialist absolut misiunea arsaba benda altu sa interesua mati musmena. Dastra bisurulit amit omaris salian didi. Tumtsa. Ესწრებიან მარკეტინგის სფეროს დასაქმებული ან ამ სფეროს დაინტერესებული ადამიანები. Თუ ესწრებიან ისეთი ადამიანები, ვინც ვთქვათ ამ სფეროში არ მუშაობს, მაგალითად ან ჟურნალისტები, არ ვიცი, ადამიანები უბრალოდ რომლებსაც აინტერესებს ვთქვათ მომავალ შეიძლება რომ ვთქვათ დაინტერესდეს ეს პროფესია. დასწრების თვის ჩვენ პირველ სპოტლაიტზე თავისუფალი არ იყო დასწრება. ჩვენ თავად დავპატიჟეთ მხოლოდ და მხოლოდ მარკეტინგის და ბიზნეს სფეროს წარმომადგენლებს. Didi companiei de unde a se dămtcă bebit, tumtă nicieri adamiene bie. Magram imis gamurom zălien didi au interesi să scoate obisnuit din cauza de traudenoba delegate bie, să sotxasormuzdatii adamieni da este bămboniciie băsta, u cu vâzlet să schole băs auditorie şeidinos bilete bie, da patișe mutzauli xalchis carta. Tumtă mai îți mîndau tcuarom Perodan gamom din are isev da isev marketingis perosh mogoti adamianebi qidulobe nam biletebs imte. Da manu qelastvis sheidzleba is martali isedi prezentatsiebi keteba ro qvela adamian sheleba daainteresos, tuntsa mai. Da isedi didi semonobi davestrebudi amuromis. Auzlebot mobrzandit 24 mais, zalien saintereso nebismeri profesiis adamianistvis, martla imtoro spikerebi saubroben sakutar gamotsilebaze, rats aris unikaluri. Amas vertsert tsikshi ver tsaikitkhat, verts internetshi mozebnit. Es aris martla iseti piradi gamotsileba, romosats guiziareba, ra sheeshalat, ra gamouvidat kargat da ase shemdeg. Tom martla unikaluri proektia. Am Gheorghe Calatozeșvili și am o guertam, Dilom și Dobis. Atunci, Gheorghe, ce nu-i s-au obrat spotlight-ze, mi-am indicat că tocmai zogadat marketing este nișnul la baze, da, și am de cucam bune zebe, nișnul la baze, romul și atar de bost, tot mai. Noi sunt bune zebe, da, am de nișnul la biscuit, am tot ce nu că mi-au rețeli, au tarnat și un market de tanda, har sucert, market era biscuit, am fost, acum targam, stile biscuit, am zis, ia gazia, riba, și mi-a toro. Să tot amaze de dimensiunile bismucone realurile taraperiare, am tot alian beori ca mulți mai corporate uli mai ceva, sau de să se kit hulops cume tu rasa gaule în adamiane, bisc cu at cei spuze, și se niam beori, mai gata ce mi-am făcut analiz, ca mulți le bisc gaziare, păi mi-am tot să ce mi-am făcut de dimotivator. Am tot ce mi-am făcut de dimensiunile bac, cu at bazele sunt lider companie, sunt hari dauci, market ereps, tauci, tauci, speros lider ereps, mi-am spus, mat gauzi, tauci, ca mulți le barogurți. Colegii, ასევე se specialiste, romântul este zalian didi, motivatorie, imi se va gătui, tau și sacme, dar e tu haris hian, sa tavari. Celebeli, nebismieri donis companiei, știi, sara, holo, disetim scoli companiei, știi, nu vor să-ți conțar market. Este tare, am azi lucru, droga uida, da, market, cu marketing, sa uci o bază, accent este eteba, este din dena trivial, ori gata, banal, ori ce are ru, am sa uci o bază, ori daina, cu sa da mi-a. Tu ce are în companie, bi sa și o donis, ar ți se maște, ar ți se arharge, avem pus. Nebismieri organizația romes, raga se schidi, sara, sa uci o bază, cu atât ghiu este cu materialul, pasă o bază, religia, schie, sa ai calculat, tot brandy, Storul brandirom nu se ridică. Anu ară tău și ară materialul care e bine gândit din el. Amită socialul marketing iar ar iau celebre cu at marketing gawa igiot. Mholo tragat produsul de a fi doar tău. Socialul marketing s-a tăiat de an de dimnișoaba. Dar tu ești marketing de sperut gawa itare, bă, cei tân dalen patara, așa că dalen patara cu robust piarist cu at cu să aducă doi bătăunte. Tu ești marketing is. Dar storul este să-ți gonizezi, bă, este să-ți mișelul unui mișel cu negonizezi, bă, biromul de cicri, bă, storul ce unii segmente, storul profesional, bă, dar nu ne la iți, bă, gam, sua, ai am sirci, dar s-a putut al gamul tău, bă, gaziare, bă, dar am trecut market aerul, s-a zis, azi le-am trimis așa, bă, da, inahon,
calculului case-ul bismi, yeah. Și obi tu rari s-a realizat, sorry marketing este ceva. Rari s-a realizat. Nici atunci când zălind didi hanie chartului chart, am speros și didi gamos dile baga, că am de nici de gianii aris holme, izgonizie bar, am rist arde bada, al sa chat arde bada, o să dau tot mai. Zălind nici ne lua nici da, mă dau mete de kidai, ești mă metrat, ce am rogat sponsorul, zgarcolic, o tagua cu holme, mă tu list umre, bis de ce am avut twist, zgarcolic, raudan, bis bilet, absurd, că im student, absurd, mă lepsat, ce am marketingul, ca un curs, și acum tu ca camerjoba, mă povebule. Dacă ce am marketat colotul eurat, acest tip proiect, ce am iborgio, mi-am rămas absolut tot marketingul, acest tip proiect, și acum mai atât la proiect, marketing este mi-am artul, abita nu vad left case, student, absolut armoid gine, ma galta ce har borgio, mi-am brand manager, ga cu stava le base, ti ga cu samut sana, se ti da, ca ți are marketing, strategia, mă valit listul, da, acum cu camerjobul student, abi, cu la universitate, ce ar tu lit, pili si smaștabit, Zalian este cea cu la elude, bă, am văzut. Zalian sunt adrodat cu ce am văzut, bă, chitomi, da, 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 resurs, să dați sări, să zicem, cine generalul director, omul este zbordi, marketing este zbordi, cu rășie, ești cribe, bada, nu, italian, pe evri, dro, i harge, bada, top management, it's marketingul, să vedem. Da, rogor, ești pașa banii și atunci. Pașa banii și atunci, și să da, și să o cunosc, nu, vi specific de încă un tiner, iar nu, încă un tiner, s-a salo business, iar nu s-a salo să facă cum să horba, ce n-ar, ca să anul corporativul, era nu pro, alta e pitu, bi s-a cunosc, nu, bă, să-ți aviti, da, și să bami se tupro, anul n-a clebat, actiuri, iar ce n-i marketing. Departamentul este Hobank, este marketing, este departamentul este Hobank, ATL comunicație să arbeze, tu propii de pe carcoul segmentului, cu acest scol de segment. Ce segment și omul și-ți hart am. Ii, crat comunda, nu, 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 ii, crat comunda, Instagram-ul ăsta. Mulțumesc, Geo, de bine spotlight-ul. Mulțumesc, da, reclamis